ჩემი აზრით, მთავარი პრობლემა, რომელიც არის საზოგადოებაში, ეგ არის პოზიცია, მე ვინ მეკითხება, მე ვინ რას მეკითხება და ისედაც ყველაფერი უჩემოდ გადაწყდება. მე გეუბნებით თითოეულ თქვენგანს, რომ ყველაფერი, რაც ამ ქალაქში ხდება, არის ჩვენი პასუხისმგებლობა და ჩვენი პროტესტი არის მთავარი და სანამ არ გავაცნობიერებთ და არ გავიაზრებთ, რომ მთელი ძალაუფლება ხალხის ხელშია და ხალხი ვართ ჩვენ, მანამდე მოგვექცევიან ისე, როგორც გვექცევიან და ჩვენ ეს უნდა გავაპროტესტოთ აუცილებლად და დავანახოთ ჩვენი წინააღმდეგობა იმ ადამიანებს, ვინც ხალხის უკითხავად წყვეტს რაში და როგორ უნდა იცხოვრონ ადამიანებმა. ასე რომ გელოდებით 27 თებერვალს 4 საათზე პუშკინის ბაღში თავისუფლების მოედანზე და იმედია ნელ-ნელა დავიწყებთ გამოცოცხლებას და გამოფხიზლებას. მადლობა.